მართლა ყველაზე რთული რაღაცაა, რაც კი რამე მექნია ცხოვრებაში. ეს ადამიანის ფსიქიკას შენი აზრით ტვირთავს? მიწევდა უფრო მეტის რაღაცის კეთება, რომ დამემტკიცებინა, რომ მე ჩვეულებრივი ირინა ვარ. მაინც აი ეს რაღაცა კლიშეები და სტერეოტიპები მანადგურებს. იცვლები, ბუნებრივია. კი, ძალიან ცუდი რესპონდენტი ვარ მაგ მხრივ. გარკვეული სტრესები, რომელიც ჩემთვის არის მაგალითად იდეალური დიეტის საშუალება. ანუ ე კარგი არ არის ეხლა სიმაღლე ყოველთვის უპირატესობაა? არა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა გეძახის, მერე ფარდა გვაქვს ირინა დასაკიდებელი სახლში. ფარდა მაგარია. აბა ქუსლიანი ფეხსაცმელი არის მაშინ შენ გარდერობში? არ არის. რა არ მოგწონს საკუთარ გარეგნობაში? ფუ რას გავს უთქვამთ და ეს რაღაც რადიკალურ გადაწყვეტილებებს ვერ ვიღებ. რო ვიცინი და აქ ხა ძალიან ბევრი ნაოჭი რომ ეტყობა, ნუ ესე არ მაღიზიანებს. და შენ თვლი რომ შენ ნაოჭები გაქვს ბევრი? არ ვიცოდი რას ვიკეთებდი. ეხაც ვერ ერკვევიან, იცი? რატო გაიკეთე ეს ბიოპოლიმერი? რო პატარა ტუჩი ქონდა? არა. ანუ მქონდა ასიმეტრია. მითხრა რომ მე ხა გაგიკეთებო შენ ერთ ნემსო, რომელიც მაგ ყველაფერს დაშლის და ცოტა მეზარება ეხა ეგ ამბავი და ამიტომ გადავიფიქრე. არ მეწუხებს, არა მართლა, უბრალოდ აბა რატო ახსენებ ამ ჯერ? ასაკი უბრალოდ, აი როგორც ასაკი. ასაკი.